დაწმინდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთი. სანამ სახარების თარგმანებაზე გადავიდოდე, არ მინდა რომ დამავიწყდეს, თუმცა არასდროს არ მავიწყდება და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მიყვარხართ. ამით მიხვდება ჩვენი უფალი იესო ქრისტე, როცა დაბრუნდება სოფლად, ვინ არიან ქრისტიანები და ვინ არ არიან ქრისტიანები. თუ თქვენ ერთმანეთი გეყვარებათ, ამით მივხვდები, რომ თქვენ ჩემი მოწაფეები ხართ. სხვა მეც არაფერს არ ამბობს. აი ამით მივხვდები, თუ თქვენ ერთმანეთი გეყვარებათ. რა თქმა უნდა, ჩვენ დიდი ხანია გვიყვარს ერთმანეთი, მაგრამ ისეთი თბილი და ლამაზი დღეა და თან გიორგობის თვე არის, რატომღაც ეხლა მომინდა კიდევ ერთხელ შემეხსენებინა თქვენთვის, რომ მიყვარხართ, ვცდილობ კიდევ უფრო მეტად მიყვარდეთ და თქვენც მინდა რომ ერთმანეთი გიყვარდეთ. ეს არის პირველი ნიშანი, რითაც ჩვენ გამოგვარჩევს ღმერთი. დღევანდელი წაკითხული სახარება, საოცარი სახარება გახლავთ. ორი სასწაული აღესრულა. პირველი ის, რომ აი ჩათვალეთ, რომ ტაძრის წინამძღვარი, სინაგოგის უფროსი მიდის მაცხოვართან და ეუბნება, რომ 12 წლის შვილი მყავს გოგონა, ცუდად მომაკვდავია და მოდიო და განკურნეო. და მაშინვე გაემართება ქრისტე, რომ განკურნოს მისი შვილი და გზაში ბევრი ხალხი ყავ მას ყოველთვის შემოხვეული, ერთი სისხლმდინარე ქალბატონი შეეხება და ქრისტე გაჩერდება და იტყვის, ვინ შემეხო მე? და პეტრე ეტყვის, უფალო, ამდენი ადამიანი გახვევია გარშემო და რა შეკითხვაა ეგ? გაუკვირდებათ მოციქულებს, არა, ძალაო გავიდაო ჩემგან, ვიღაცა რწმენით შემეხო. და ის ქალი უკვე ვეღარ დაიმალა, 12 წელი იტანჯებოდა, სისხლმდინარე იყო, მანდილოსნები მიხვდებით რაზეა საუბარი და ვეღარ დამალა და უთხრა, რომ მე შეგეხე, რწმენით შეგეხე და მივიღე განკურნება. ახლა შემდეგ მაცხოვარი მიდის, რომ განკურნოს იაიროსის ქალიშვილი, მაგრამ ეტყვიან, რომ აღარ შეწუხდე, აღარ შეაწუხო მოძღვარიო, შენი შვილიო გარდაიცვალაო. მაგრამ მაცხოვარი ეტყვის, რომ არა, არ გარდაცვლილა, დაიძინა, მე მივალ და აღვადგენ. თქვენ აღდგომის შესახებ იცით სწავლება, ეხლა არ შევუდგები, რომ ლაზარე აღადგინა 4 დღის გარდაცვალებული, ნაინელი ქრივის შვილი აღადგინა ქრისტემ და აღადგინა იაიროსის შვილი. დღეს უფრო სხვა რამეს მინდა შევეხო, უფრო შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთვის ნაკლებად ცნობილი, მაგრამ საინტერესო ამბავი. ჯერ შეკითხვას დავსვავ, თუ გიფიქრიათ ამაზე და მერე ვეცდები, რომ წმინდა მამების დახმარებით გავცე პასუხი ჩემს მიერ დასმულ შეკითხვას. იმედია, ეგ შეკითხვა თქვენს გაგიჩნდებოდათ და თუ არ გაგჩენიათ, კარგია რომ დღეს მაინც უყურეთ, რა საინტერესოა. ოთხი მომენტი შეიძლება რომ დავასახელო მე მაცხოვართან ადამიანების შეხების. როდესაც იესო ქრისტე აღდგება მკვდრეთით, მისი საყვარელი მენესაცხებლე დედა მარიამ მაგდალინელი მიდის და უნდა რომ შეეხოს, უწოდებს მას რაბუნი, ანუ მამილო, მამი, აი ჩვენ რო ვიცით ხოლმე თანამედროვე ქართველებმა. არ შემეხო. რა საოცარია, ნახეთ რა. მაცხოვარი ეუბნება მარიამს, რომ არ ნუ შემომეხები. დააყენა მარიამი, არ შემეხოო უთხრა. თომა მოციქულს აღდგომიდან ერთი კვირის მერე ეუბნება, რომ მოდი და შემეხე. რა საინტერესოა რა? რა ხდება? მარიამს ეუბნება, რომ არ შემეხო, თომას ეუბნება, რომ შემეხე. ოღონდ არ არის ცნობილი შეეხო თუ არა თომა, მაგრამ თომამ აღიარა, რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. დღევანდელ სახარებაში არაფერი არ უთხოვია ამ ქალბატონს. უბრალოდ მივიდა ჩუმად ზურგიდან და მისი კვართის, ესე ვთქვათ, ფუნჯებს, ისეთი ებრაული შესამოსელია ეს ფუნჯები აქვს შესამოსელს, შეეხო და განიკურნა. საიდუმლო სერობაზე გულზე ყავს მიხუტებული ვინ? იოანე ღვთისმეტყველი, საყვარელი მოწაფე და ისე ატარებს საიდუმლო სერობას. შეკითხვა: რატო?. რა ხდება? განა იესო ქრისტემ ამოარჩია ვინმე ან მიკერძოება არის ღმერთთან? რა ხდება ხალხო? მარიამს აყენებს, ეუბნება რომ არ შემეხო, ვიღაცა უცხო ქალი სახელიც რო არ არის ცნობილი, ეხება, ინკურნება, თომას ეძახის მოციქულს, მოდი შემეხე და იოანე ღვთისმეტყველი გულზე ყავს მიხუტებული. რასთან გვაქვს საქმე? მე მგონი ამაზე თქვენ შეიძლება გიფიქრიათ, მაგრამ პასუხი ვერ მიგიღიათ ან მოგერიდათ რომ შეკითხვა დაგესვათ, ხო? ამაზე პასუხი არის კირილე იერუსალიმე, კირილე ალექსანდრიელის იოანეს სახარების განმარტებაში. სამოციქულო ეკლესიის ისტორიაში ყველაზე ვრცელი ნაშრომი არის იოანე სახარების განმარტება კირილე ალექსანდრიელის მიერ. და აი აქ მე მივაგენი პასუხს. დავიწყოთ მარიამით. როდესაც მარიამი მიდის და უნდა შეხება და ქრისტე აყენებს მას, რატომ აყენებს იცით? რომ აღდგომილი ქრისტე, აღმდგარი ქრისტე და ქრისტესთან შეხება აღდგომის შემდეგ არავის არ შეუძლია გარდა იმ ადამიანებისა, ვინც ზეციდან არ არის შობილი. ანუ თუ ნათელღებული არ არის და სულიწმინდის მადლით ზეციდან შობილი ადამიანი არ არის, უკვე არ შეგიძლია რომ შეეხო მაცხოვარს. და ამიტომაც ეუბნება, ჯერ მარიამ მაგდალინელი მონათლული არ არის და ეუბნება რომ ნუ შემომეხები. არც თომა მოციქული არ არის მონათლული, მაგრამ მას ეუბნება მოდი და შემეხე, რატო? თქვენ გახსოვთ, რომ როცა ღმერთმა ადამი შექმნა, წერია მიჰბერა სული და თიხა, მტვერი იქმნა უკვე ცოცხალ არსებად. აი ეს მიბერვილი სული რუჰაქ ებრაულად შეიბღალა ადამიანის დაცემის შემდეგ და როდესაც ქრისტე უნდა ამაღლდეს ზეცად, როდესაც არის უკვე ამაღლების წინა პერიოდი და გაიყვანა ელეონის მთაზე და დაასხა ხელი და მიჰბერა სული. აი ის სული, რომელიც ჩაბერა ადამიანს, აი ეს იმ სულის აღორძინება ხდება ამაღლებამდე. ოღონდ ეს არ არის ნათლობა და ეს არ არის სულიწმინდის გარდამოსვლა. ეს არის წიდი, ანუ შესავალი იმისა, რომ მოციქულები მერგასე დღეს, 50-ე დღეს მიიღებენ სულიწმინდას, მარტირია, დამოწმება იქნება ამ ყველაფრის და შემზადებულები არიან უკვე მოციქულები და მოციქულების შემდეგ მოციქულებრივი მამები და ყველა ის ადამიანი, ვინც ეკლესიაში უნდა გაწევრიანდეს, პეტრე მოციქულის ქადაგების შემდეგ 3000 კაცი, 5000 კაცი და ასე შემდეგ. ანუ თომა მოციქულს იმიტომ ეუბნება, რომ მოდი და შემეხე, რომ მოციქულია, სამოციქულო ეკლესია უნდა დაარსდეს და მოციქულები წინასწარ შეამზადა სულიწმინდის მიბერვით, რომ ისინი შემდგომში გახდნენ სხვა ადამიანების მომნათვლელები და დაწესდეს შვიდი საიდუმლო ეკლესიაში. ყველა საიდუმლო დაწესებულია იესო ქრისტეს მიერ. დღევანდელი სახარების მთავარი პერსონაჟი ეს ქალბატონი, რომელიც მთელი თავისიო მონაგები, აი თქვენ ხო იცით ხოლმე, რომ მთელი ფული ექიმებთან დავხარჯე, ხო? ხან ბანკის ვალიც აგვიღია იმის გამო, რომ ოჯახის წევრი არის შეუძლოთ, მაგრამ არაფერი შედეგი არ არის. და ეს ადამიანი, ეს ქალბატონი იმდენად გაიტანჯა აი ამ სნეულებით, აი ამ თავისი მძუხარე მდგომარეობით და თანიად მოკრძალებული და მორიდებულია, რომ კი არ გააჩერა და დაიყვირა, რომ გაჩერდი, ვინა ხარ, დამეხმარე, არა, ჩუმად თავდაბლობით მიდის, ეხება და რწმენა აქვს, რომ თავდაბლობით მორიდებულად არ აწუხებს, იმიტომ რომ ჩაქოლავენ, ეტყვიან, გადი ქალო, ვინა ხარ, არასცალია შენთვის ქრისტეს. ჩუმად მიეპარება, ხელს დაადებს და მაშინვე განეკურნება. ამას სჭირდება, ჩემო ძვირფასებო, რწმენა და იმახსოვრეთ კარგად. საიდუმლო სერობის დროს იესო ქრისტეს გულზე ყავს მიხუტებული იოანე ღვთისმეტყველი. აქავე მინდა გავაკეთო გადახვევა და გითხრათ, რომ რას აზიარა ქრისტემ საიდუმლო სერობაზე. ჯერ თვითონ არ არის დაკლული როგორც ტარიგი, არ არის ამაღლებული და არ არის აღდგომილი. როცა ეუბნება, რომ მიიღეთ და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი, ესე არის სისხლი ჩემი, რას აზიარა? ჩვეულებრივი პური იყო და ჩვეულებრივი ღვინო იყო? როგორ ფიქრობ, ჩემო კარგებო? ავაზაკს რო ევნევა დღეს ჩემთან ახარ სამოთხეშიო და ჯერ თვითონ არ შესულა სამოთხეში. რას ეუბნება? როდესაც ყვება ლუკას სახარებაში იგავს ქრისტე ლაზარეზე და მდიდარზე და ეუბნება რომ ლაზარემ თვალები აახილა აბრაამის წიაღში, რაზეა საუბარი? საუბარი იმაზეა, ჩემო კარგებო, რომ ღმერთისთვის წარსული და მომავალი არ არსებობს. ღმერთისთვის არის ერთი დრო, აწმყო. ქრისტემ იგივე სისხლი და ხორცით აზიარა მოციქულები, როგორც თქვენ დღეს ეზიარეთ. არ შეიძლება რომ მაშინ სხვა ყოფილიყო და ეხლა არის სხვა. რას ვეზიარებით ჩვენ? ჩვენ ვეზიარებით ვნებულ, აღდგომილ, ჯვარცმულ, ამაღლებულ სხეულს იესო ქრისტესი. და აი ამ საიდუმლო სათავე დაუდო ქრისტემ, როდესაც აზიარა თავისი მოციქულები. და ბოლოს, ძალიან მოკლედ გიყვებით, ეს ძალიან ვრცელი შრომაა და თუ ვინმეს ხელი მიგიწვდებათ, რუსულადაც არის, ქართულად სამწუხაროდ არ არის, ამონარდები თარგმნა ედიშერ ჭელიძემ პროფესორმა აკადემიის. ყველაზე საინტერესო ეხლა, რატო ყავს მიყუდებული გულთან იოანე ღვთისმეტყველი? არა ყავს პეტრე, პეტრე ამ დროს მოშურნეა, ხანჯლი დადის, აბა ერთი ვინმე შეეხოს ჩემო ძღვარს. მაგრამ ყველაზე ახალგაზრდა ნორჩი მოციქული ყავს გულთან მიყუდებული. რატო? იმიტომ რომ ყველაზე ძალიან უყვარდა იოანეს ქრისტე, ჩემო ძვირფასებო. ამიტომ დავიწყე ქადაგებას სიყვარული. ყველაზე ძალიან უყვარდა იოანეს ქრისტე. არ შეიძლება ღმერთთან მიკერძოება, უფლის საყვარელი მოწაფე. თან იძახის, რომ ეს ვინც დაწერაო, თავის თავზე არ იძახის, რომ არ დაბრკოლებულიყო ვინმე, ვინც ძალიან უყვარდაო იესოს, ოღონდ ეს ყველაფერი თვითონ იოანესგან მოდიოდა სიყვარული. ერთი პროფესორი არის, ვიღაც ზაკირა ესეთი, რომელიც ჩვენ ქრისტიანებს მოკლედ გვამათრახებს, გვიწვევს, შეიძლება გარდაცვლილიც არის, არ ვიცი მე უსმენ ხოლმე მის გამოწვევებს და ამბობს ასეთ რამეს, რომ ქრისტე რო აღდგაო მოციქულებს ეუბნებაო, შემეხეთო კაცო მეო, აგერო სული კი არა ვარო, ხორცი მაქვო. ხო და რანაირად აღდგაო, არც ერთი მოციქულიო არ ყოფილაო ჯვარცმის დროსო. ნახეთ რამხელა მზაკვრობას და აფერისტობას ამბობს რა. ვინ ატრე ერთი ეხლა მანდ ვიყო მეთქი რა. ატყუებს, იმდენი ხალხია შეკრებილი და არც არავინ არ არის რომ პასუხი გასცეს, რას იტყუები შე, ქოსამ ატყუა რა შე, მოლა ნასრედინო. ვის ატყუებ? ვინ არ იყო კაცო? ვინ არ იყო? დედა ღვთისმშობელი იქ არ იყო? იესო ქრისტესთან არ იდგა, ფეხებთან არ იდგა იოანე, ახალგაზრდა ყველაზე, რატო? იმიტომ რომ ყველაზე ძალიან უყვარდა მას იესო ქრისტე და სიყვარული შიშს რგუნავს, ჩემო კარგებო. ცოდვათა სიმრავლეს სიყვარული ფარავს, დაიმახსოვრეთ. და თუ ჩვენ რამისა გვეშინია დღეს, სიყვარულის ნაკლებობა არის და იმიტომ გვეშინია. და რას ეუბნება იესო ქრისტე დედა ღვთისმშობელს და იოანეს? აი შვილო დედა შენი და აი დედა შენი შვილი. როგორ, რატო? სიყვარულიდან გამომდინარე, ჩემო კარგებო. მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულიდან გამომდინარე. ჩვენმა ქადაგებამ, ჩვენმა რწმენამ, ჩვენმა ცხოვრებამ ბევრი სასწაულები რომ მოახდინოს, ჩვენ რომ აი როგორც პავლე, არ მინდა ეხლა კიდევ პავლე მოციქულის იმდენად უკვე აპატიეთ კლიშე გახდა პირდაპირ რომ ამბობ სიტყვა სიყვარული, კლიშე გახდა უკვე რა, ანუ ძალიან ბანალური გახდა ეს ყველაფერი რა. რომ აი გიყვარდეს ერთმანეთი სიყვარული გადაგვარჩენს, მაგრამ პურს არ გაგიტეხავენ შუაზე. იესო ქრისტე საყვარელი მღვდელმთავარი იოანე ოქროპირი ამბობს, რომ სანამო სახარების ქადაგებას დაიწყებთო ხალხო, კითხე ადამიანს პური ხო არ აგშიაო? ჯერ კითხე პური ხო არ გშია და მერე ისე უქადაგე ღვთის სიტყვა, ისე უქადაგე. არა, ჩვენ რაღაცა გეგმას ვასრულებთ. არიან ადამიანები, რომელსაც საქართველოს გადარჩენა უნდათ და გამოდიან სასულიერო პირები და მათი სახე როდის დავინახე, იცი? მეუფეშიო ჩვენი ტაძრის, ჩვენი პატრიარქის მოსაყდრე, ეპისკოპოსები, მთელი საღვდელოება, მთელი მრევლი მეტეხის ხიდთან დგას, 100,000 მოწამის პარაკლისს იხდის და ეს რამოდენიმე სასულიერო პირი მთავრობის სასახლის წინ სხვა პარაკლისს იხდის. ხო უკვე გასაგებია ყველაფერი. ხო ყველაფერი გასაგებია, შენ ეკლესიის ერთობას რო აკლდები, რა საქართველოს გადარჩენა გინდა, ვის ატყუებ? ვის ატყუებ? ეკლესიის ერთობას ვინც მოწყდება, ხალხო, იმას მომავალი არ აქვს. ყველა დაიღუპება, მე ვიქნები თუ სხვა იქნება. სადაც არის მოსაყდრე, პატრიარქი, ეპისკოპოსი, მღვდელი, სტიქაროსანი მგალობელი, ყველა იქ თუ შენ არა ხარ და შენ ცალკე გამოდიხარ და ხუთი კამერა გიღებს. ვიღაცა ესეთი ლიბერასტი ტელევიზიები რო არიან, რო ეზიზღებათ პატრიარქი, ეკლესია და ქრისტე და ვითომ იმ ჯვარს რო ჯერ აჭრევდნენ და ეხლა იქ რო ლოცულობენ. ვერ გავიგე რა, ვის ატყუებ შვილო? ტყუილს ხო მოკლე ფეხები აქვს, არა? არ მინდა იმათი განკითხვა, უბრალოდ მინდა დაგანახოთ რა ხდება ჩემო კარგებო. აი ძალიან მარტივად დაგვანახა ღმერთმა. მეტეხის ხიდზე იდგა ჩვენი საპატრიარქო, ჩვენი ეპისკოპატი, საღვდელოება, მე სამწუხაროდ ვერ ვიყავი, ჩემი ბრალი არ არის რომ ვერ ვიყავი, მაგრამ იქ ვიყავი სულით და გულით და რო ნახე ჩანაწერი ცრემლები მომდიოდა და რამოდენიმე სასულიერო პირი დაბნეულები არ განვიკითხავ, დგანა ნაგერ და რა უნდათ ვერ გაიგებ რა. უსიყვარულობის ბრალია ჩემო კარგებო ეს. ეს არის უსიყვარულობის ბრალი. ორნაირი რწმენა არსებობს, აღარ გადაგღლით ეხლა. ხორციელი რწმენა არსებობს და სულიერი რწმენა არსებობს. რა არის ხორციელი რწმენა? ხორციელი რწმენა არის ის, რომ შენ ადექი სარეცელიდან დილით, მოიწესრიგე თავი, წახვედი სამსახურში და საღამოს მოხვედი და იმედი გაქვს, რომ თვის ბოლოს ხელფასი ჩაგერიცხება. გლეხი ხარ, ყანა დათესე, ვენახი გააშენე და იმედი გაქვს, რომ შენი დათესილი ამოვა. მოუთოხნი წყალს დაუცხავ, ხო? ამას დიდი რწმენა ჭირდება? არა, ხო? მაგრამ რწმენა ჭირდება. იმ შენმა პამიდორმა, სიმინდმა, კარტოფილმა და ლობიომ რომ გამოიღოს ნაყოფი, რწმენა ჭირდება. თესლი იკურთხება, ხო იცით თქვენ? თესლი უნდა აკურთხო და ისე უნდა დათესო. მიწა უნდა აკურთხო და ისე უნდა დათესო. მაგრამ ამას დიდი გმირობა არ ჭირდება, მაგრამ 21 საუკუნეში იყო ჭეშმარიტი მორწმუნე ადამიანი, ცოტა ძნელია უკვე. უკვე ძნელია, იმდენი დამაბრკოლებელია, იმდენი რაღაცეები ხდება, ხედავ სასულიერო პირი გეუბნება, რომ ლოცვა არ არის საჭირო, მე უკვე იმ დონეს მივაღწიე, რომ არ მჭირდება, ჩემგან ქრისტე ლაპარაკობს. და პავლე მოციქული რო ამბობს, რომ ყველაზე ცოდვილი მე ვარო, ეს სხვანაირად ამბობს თურმე. იგივეს ამბობს იოანე ოქროპირი, იგივეს ამბობს ამბა დოროთე, იგივეს ამბობს იოანე სინელი. რაც მოვიძიე უცბად, რომ ასე თქვით, რომ ცოდვილთა მე ესე ვთვლი მაგალითად, რომ თბილისის საღვდელოებაში ერთ-ერთი ცუდი მღვდელი ვარ მე. შეიძლება ჩემზე ცუდებიც არიან, მაგრამ მე ვთვლი, რომ ისინი აი ამ ტაძარში ყველაზე ოთხი მღვდელი ვართ, ყველაზე ცუდი მე ვარ. რატო ვარ წინამძღვარი, არ ვიცი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ყველაზე ნაკლები სულიერება მაქვს, ყველაზე ნაკლები ცოდნა მაქვს, მაგრამ ასე არ გავჩერდები, მინდა რომ მეტი სულიერება მქონდეს, მეტი ცოდნა მქონდეს, მეტი ვილოცო, მეტი გავიგო, მე ვმუშაობ ჩემ თავზე. და იგივეს მოგიწოდებთ თქვენ. რა უთხრა დღეს ქრისტემ იმ ქალბატონს? სარწმუნოება მან შენმან გაცხოვნა შენ, შვილო. აი ესე უთხარეთ თქვენ თავს, როგორც კი თქვენ ცხოვრებაში განსაცდელი ზარი ჩამოკრავს, თქვით, რომ ღმერთო, მოხედე ჩემს ურწმუნოებას. მე იმდენი რწმენა არა მაქვს, რომ ეს განსაცდელი დავძლიო, მაგრამ რადგანაც შენ ჩემზე კარგი წარმოდგენა გაქვს და ამხელა განსაცდელი დაუშვი, დედა მყავს ცუდად. ჩვენი გრიგოლის დედა უკვე რამდენი ხანია უმძიმეს მდგომარეობაშია. მაგრამ გრიგოლი არ დკება ლოცულობს. ჩვენი ბაკური, აგერ ჩვენი ერთერთი ქტიტორი ცუდად არის. ძალიან ბევრი ადამიანია ცუდად. ხო და აი ამიტომ ჩვენ ვინც შედარებით კარგად ვართ, ჩემო კარგებო, უნდა ვილოცოთ სიყვარულით ერთმანეთი უნდა მოვიკითხოთ. რატო ეს არ არის? აი მამა ზაზა არის ცუდად, ვილოცოთ მამა ზაზასთვის. ერთმანეთი შეამოწმეთ, გადახედეთ, გადმოხედეთ, ხალხო. ხვალე შეიძლება მე ვერ მოვიდე, ჯვარი მწერია, ხო? რა ვიცი? რა იქნება, მე რა ვიცი. ამიტომ თუ გვექნება სიყვარული, თუ გვექნება რწმენა, თუ გვექნება ერთმანეთის პატივისცემა, ქვეყანა გადარჩება. ქვეყანას მიტინგებით ვერ გადავარჩენთ, თვით ვერ გავიგეთ, კაცო, ხო? მიტინგებით ქვეყანა ვერ გადარჩება, ვერა, გავიგოთ ერთხელ და სამუდამოდ. მშვიდობიანი რევოლუცია არ არსებობს. ტყუილია. და არ შეიძლება რომ არაბებმა აქ მიწები იყიდონ და დასახლდნენ. ჩემი პირადი აზრია, რა თქმა უნდა. არ შეიძლება, ჩემო კარგო, რატო? რატო არ შეიძლება? ღვთისმშობლის წილხვედრი ვართ, ჩემო კარგებო. ეს კვართის ლუსკუმაა ჩვენი ქვეყანა. არ შეიძლება, იმიტომ რომ არაბიზაცია მოხდება, იქ მოდის მეჩეთები აშენდება და წავა მერე ჩვენ უმცირესობაში აღმოჩნდებით მერე. ეხლა ზოგიერთები გამოდიან და ამბობენ, რომ 400 წელი ამირა იჯდა, კი, აღარ გვინდა. რა მოგვიტანა კარგი ამან მერე, ხალხო, რა მოგვიტანა კარგი? ნახევარი სიტყვები ეხლა არაბურსა ვლაპარაკობ მე. აღარ გვინდა გვეყოფა რა. დაბრუნდნენ ემიგრანტები საქართველოში 2 მილიონ ნახევარზე მეტი გასულია. ადგილი ცარიელი არ რჩება. ხო და თუ გინდა რომ ჩვენი ქვეყანა გადავარჩინოთ, რწმენა უნდა გქონდეს, საღი, ჭეშმარიტი, ერთი სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესიის იმედი უნდა გქონდეს, ღმერთი რო არ მიგვატოვებს და სიყვარული უნდა გქონდეს. ჩვენ ვიწყებთ ბოლოდან, სიყვარული არა, ჯერ რწმენა უნდა გქონდეს, მერე იმედი უნდა გქონდეს და მერე სიყვარული. აი პირველი ორი თუ გამოტოვე, სიყვარული აღარ იქნება. ესე დაალაგა ეკლესიამ და ასე დაალაგა პავლე მოციქულმა. რწმენა, იმედი და სიყვარული. ვისაც გიყვართ უფალი, ვისაც გიყვართ მოყვასი და მოყვასის სიყვარულში საქართველოს სიყვარული იგულისხმება და საქართველოში მაცხოვრებელი ნებისმიერი ეროვნების ადამიანი უნდა გიყვარდეს, იმიტომ რომ ეს უკვე ჩვენი ისტორიაა და ზეცაში პირველ მოწამეები არა ქართველები არიან, ძირითადად განასხვები არ იყვნენ, მაგრამ ეკლესიამ ისინი დააფიქსირა, რომ აი მაგალითი მუსლიმანი ქართველებისთვის, მაგალითი იეღოველი ქართველებისთვის და პროტესტანტი ქართველებისთვის, მაგალითი, რომ აბო თბილელი, ევსტატი მცხეთელი და რაჟდენ პირველმოწამე და შუშანიკი არც ერთი ქართველი არ იყო, მაგრამ ზეციურ იერუსალიმში საქართველოზე ლოცულობენ ის ადამიანები. მე მგონი გასაგებია რაც გითხარი, ჩემო კარგებო, და ეცადეთ რომ მოკრძალებით შეეხოთ უფალს. დღეს ჩვენ უფლის კვარტს შეიძლება ვერ შევეხოთ, მაგრამ უფლის ხატზე რო შეეხებით რწმენით, განიკურნებით. დამიჯერეთ, უფლის ხატს რო შეეხებით რწმენით, თავდაბლობით განიკურნებით. მაგრამ თუ ამაყად შეეხები, ქედმაღლურად, არაფერი არ გამოვა ჩვენგან. თავდაბლობით, რწმენით, იმედით და სიყვარულით გავაგრძელოთ ცხოვრება, ღმერთმა დაგლოცოთ, მართლა გვიყვარდეს ერთმანეთი, მართლა დაუდგეთ მხარში ერთმანეთს და ჩვენი ქვეყანა გადარჩება და ვერავითარი არაბიზაცია ჩვენ ვერ შეგვეხება. ჩვენთან არის ღმერთი.